Rustavis meria, khalakis shemogaranshi arsebuli autvisebeli territoriebis urbanuli ganvitarebis proektze da khalakis ganvitarebis generaluri gegmis ganakhlebaze iqebs mushaobas. 800 hektari mitsis ganeshenianebis proektze Rustavis meriis arkitektorebi urban sistemebis sakonsultatsio jgubtan ertad imushaoben. Rustavis shemogaranshi arsebuli mitsebi, romelta didi natsili mokhalakhebis kerdzo mflobelobashia ganvitarebis gegmis ararsebobis gamo dghemde ufunktsioa. Territoriis ganvitarebis proektis shekhnis shemdeg აღნიშნული სივრცე განვითარების ახალი შესაძლებლობა შეიძლება და დამატებითი აქტივიც იქნება იმ 800 მოქალაქისათვის, რომლებიც მიწის ამ ნაკვეთებისათვის ფუნქციური დატვირთვის მიცემას წლების განმავლობაში ელოდებოდნენ. 800 ჰექტარი მიწის ნაკვეთის განაშენიანების გეგმის შემუშავება დაიწყეთ, რომელიც მნიშვნელოვანი იქნება ქალაქის ახალი ურბანული განვითარებისთვის, რაც ქალაქს ნამდვილად მოგცემს ახალი განვითარების შესაძლებლობას. გამომარაგების ისტორიული პრობლემა გადაიჭრა და დაწყებული არის იმ რეაბილიტაციები და ანალოგიურად იყო ეს ქალაქგეგმარების განსაკუთრებით შემოსასვლელი ნაწილების საკითხი გადასაჭრელი და ამ საკითხის გადაჭრაზე ზუსტად დაიწყო. Ძალიან მნიშვნელოვანია ეს გადაწყვეტილება. ეს ის ტერიტორიებია თქვენს მოგეხსენებათ, სადაც მოქალაქეები ელოდებიან წლების განმავლობაში გადაწყვეტილებას და ასე დიდ არეალებზე მერიამ გადაწყვიტა ქალაქდაგემარებითი პროექტების მომზადება.